შემოსევან. ერთი ციფრო დავიძახო ახლა ციფრო გავაკეთო ერთი ახლა ამბავი ატყდება გან. რა გინდა ახლა არ გაჭამე საჭმელი შენ. აი მე რა ახლა არ გაჭამეთ? აი მე სასწაულია რა ეგ კატები მოკლედ. ესე იგი დავსთვერით გუშინ. დაბადების დღე ქონდა აგე მეზობელსა. დავლიეთ, კარგად დავლიეთ. მე ახლა დიდად განსხვავებულებს ვერ იმავშობი, რა ქვია, ვერ ვეტანები, მაგრამ განსხვავებულები სვენ ხალხმა. აი, მე მოვაგვარე ეგრევე იმასთან, რა ქვია, თამადასთანაც, იუბილართანაც გავაიასნე, რომ მეთქი მე ხო იცი განსხვავებული. პატარ-პატარა ჭიქით გამოვყობით, მე უთხარი. არა პატარ-პატარა ჭიქა. კი, გავ თანახმა იყო ახ მას შეგნება და იგი არის აქ, ანუ მაგნაირ ხალხთან და მაგნაირ სუფრებზე მე ვერ იდები მისვლას, რომ მას შეგნება არაა, რომ ადამიანი რო გეუბნება, რომ არ შემიძლია ემითი, რა ქვია, ორლიტრიანი განსხვავებული დალევა, დეინდე ხო? შენ თუ შეგიძლია, თუ იგია დალიე რა, შეგარგოს ღმერთმა. მე ვუთხარი შეურაცხყოფას თუ არ მოგაყენებთ ახლა სუფრას და აქაურობას, მე ვუთხარი პატარა ჭიქით გამოვყობით, მე თქო თუ არა არ დავლევ, თუ გინდა დავლევ მაგას, მე ვუთხარი მაგ განსხვავებულს და ვითამაშებ შიგნით, მე ვუთხარი შეიძლება ბოდიში და წამევიღო კიდეც უკან, მე არ ვიცი რას ვიზამ, კაროჩე მე ვუთხარი და გინდა თქვა არა არა კაცო არა. ხო და ავლიეთ ერთი მეტი ორი ლიტრა მეტი კიდე მე დავლიე და იგენ მის სამსას დალებდნენ რა ვიცი. თხელი ვარ მე შემიძლია 75 კილო ვარ ფლა. შემიძლია, მაგრამ ეს 60 წელი იყო ეღვინა კაცო რო დალევ. 15 წელი იყო საწყარი მუცელი არა მაქვს მე და მაგ ეს ყიპები აქვთ, იგი აქვთ, იგი ასე დადიან და ახლა მაგენი გეგოუშობენ სადაც საჭიროა იქ. გამოვდივარ აი ვახბელიაზე არის ნატური აგერ სუფთა წვერი და მაინც გაჭირვება ვანში არაა და ყველას გისურვებთ ბედნიერ მომავალს. ბედნიერი თუ არ იქნება გლახა არ მომختارიყოს არაფერი და აი ბედნიერები თუ არ ვიქნებით ლა ახლა ევიტათ ბაზარას კაცო. შემომავლის კარგად ყოფნას გისურვებთ და ბაღანას და ცოლის და იმის ჩვენს მერე რომ მოდიან მაგენის გლახა არ გვენახოს მის დღემში. გეიხარეთ და კარგად იყავით.